გამოსახლებაზე თქვი აღარ კომენტარი მოვიდა ამასობაში და გახსოვს აფხაზეთზე რო იყო იაგოს რო ყვებოდა რა რომ აი ჩვენ რო დავბრუნდეთ იქ რა და მაგათ მე რომ ბაბუაჩემის სახლში მივიდე და იქ ხო ვიღაც ცხოვრობს და იქ წამოედგინე რომ ეხა ფორმალურად გაგებით ხო ჩემი სახლია ხო და ფაქტობრივი იქ ორი თაობა გაიზარდა უკვე აფხაზების ხო და იდეაში მე ხო იგივე უნდა გავაკეთო ეხა რასაც ხდება უნდა მივარდე გამოვაგდე და წამოედგინე რომ იქ ხო იგივე ვიდეო შეიძლება გადაიღო იგივე კანდიდატო ბავშვები ტირიან мама სათამაშო არ გაატანო ხო ეს არის ხო ისეთ რომელიც არაფერს შუაში არ არის ესეთი ადამიანი თან თვითონ ხო ან თან რომელიც არც კი აზერცო არის რა ანუ იქ რო დაიბადა და შვილები ისე გააჩინა რომ ანუ ომში არ ქონდა მოწვევა მიღებული რა ხო რა პრობლემა ხო და ეხლა წამოიგინე რომ სიამდვილეში ეს ხალხი ვინც ეხლა ამბობს რომ აი ეს ხალხი გამოსახლება ცუდია და რაღაც სიამდვილეში ხო ჩვენი ესე თქვი გულშემატკივრები უნდა ყოფილიყვნენ ამ ნაწილში, რომ არ შეიძლება ასე მიადგე და გამოასახლო ადამიანი. იმიტომ რომ უბრალოდ კონფლიქტი იქნება. ეხლა შეიძლება ლოკალურად რო შეხედო კერძო საკუთრებაა და ადამიანის შესახდა უკანონოდ ამ კერძო საკუთრებაში გამოასახლოს. ყველაფერი ძალიან პრიმიტიულია რა. მაგრამ სიამდვილეში პრობლემა არის, რომ თუ ამ ხალხს ვის გამოასახლე, კონფლიქტი აქვს ვის ფლობელთან. ეს ხო მაინც სასამართლო უნდა გადაწყვიტოს. სასამართლო არ გვაქვს. ხო, და ამიტომ არის პრობლემა. ხო, ეს რომ სასამართლო ყოფილიყო რაღაც გაწყვეტილებას მიიღებდნენ და აღასრულებდნენ ამ გაწყვეტილებას. და წამოიგინე რომ ჩვენ თუ აფხაზეთში ბრუნდებით, ასეთი კადრები ხო იქნება მასობრივად. ანუ 1000-ობით და 10000-ობით ასეთი შემთხვევა იქნება, სადაც ვიღაც ქართველი მიადგება ბინას თუ სახლს, იტყვის რომ იქ ვიღაც ცხოვრობს და უნდა გაყაროს. ხო, და იქაც ვიღაც ბავშვი ტირის. იქაც ვიღაცის საწოლი გაგაქვს, ვიღაცის რაღაც ხდება რა. ამ სამდროში აი ასეთი კადრები გექნება 10000-ობით. და ეს ნორმალურია მაშინ? არა, ნორმალური არ იქნება, მაგრამ სხვადასხვა შორის რეაქციაზე არ ვარ დარწმუნებული, რამდენად სწორი რეაქცია იქნება მაგაზე და ამას პრობლემა ჩაფრინან თუ არა. ხო, და ამაშია საქმე, შენ თუ ჰუმანური მიზნებიდან უყურებ, ხო, შენ ხო რაღაც შენ 1000-ზე არ ზრუნავ, როგორც ასეზე. უბრალოდ ხედავ, რომ ბავშვი ტირის, რაღაც კაცი ყვირის, ქალი ტირის, რაღაც ხდება რა. და ადამიანური ემოცია იმგვარი გაქვს, რომ არ გინდა რომ ესე ხდებოდეს. შეიძლება ხდებოდა რომ შეიძლება ისინი არ არიან თვალთ რაღაც ანგელოზები შეიძლება რაღაც დააშავეს და თვითონ დააყენეს თავისი ოჯახის წევრებმა მაინც არ მოგწონს რა ადამიანი ხო არ მოგეწონება ხო სიტუაცია არის ხო და ამიტომ ალბათ გჭირდება რაღაც მექანიზმი როგორ ეს კონფლიქტი მოაგვარო ხო გჭირდება რომ იცოდა რომ ერთი მხარე ნახდათ მართალია ხო იმ გადაწყვეტას ხო რაღაც ხო რაღაც მექანიზმი ხო გჭირდება ეს ხალხი უნდა შეარიგო ანუ კი გესმის რომ რაღაც აბსტრაქტულ სამყაროში ის მესაკუთრე მართალია მაგრამ კონფლიქტი ხო გაქვს უკვე ესენი ხო ჩხუბობენ პოლიცია ხო მოვიდა ესე იგი ვიღაცამ ხო უნდა გაარჩიოს ეს საკითხი ან სასამართლოს უნდა წაიღო, ხო? ხო და აქაც იგივეა, კაცო, მე კი ვიცი რომ ის ბაბუაჩემის სახლი, ბანაღლად ბაბუაჩემის სახლი იყო და არანაირი აფხაზების ისა არის. არა, მე რომ მივადგები და იქ რო იგივე სიტუაცია გაჩნდება და ის ბავშვები რო ტირიან და რაღაც. კონფლიქტი ხო შეიქმნა. კონფლიქტი ვიღაცამ ხო უნდა გაარჩიოს. ხო და ესე იგი უნდა იყოს მათთვის და ჩემთვის სანდო სასამართლო, ხო? კი. და მათთვის და ჩემს სანდო სასამართლო არ იარსებებს. ესე იგი რაღაც სხვა წესი გჭირდება, რომელიც ამ სასამართლოს სანდოდ გახდის. ხო და რასაც იაგო ყვებოდა აფხაზეთზე, ზუსტად ეს იყო რა. იცით რაღაცი დავაგმაყოფილო და იმ შეუსევს მაგრამ სახელმწიფო საკუთრება იმდენია, რომ მოდი სახელმწიფო საკუთრება ორჯერ უფრო ღირებული მივცეთ იმ ხარეს ვინც წააგებს. და ესეც ვიღაცა რო შევიდა სახლში, ჩასახლდა და რაღაცები რო ხდება ესე შემთხვევაში, ეგეც სახელმწიფოს პოლიტიკის ის არის სტიმულირებული, ამათმა ვიცი სტიმული მიწა არ აქვს ადამიანს არაძლევენ, ფარც არაძლევენ. ესეც პლუს ესაო დევნილებიო, რა უბედურებამ, ხოლოდ ნახევარს აქვს ბინაო კაცო დევნილოს. ჯერსეთით იმიტომ რომ თვითონ თარობამ გაამრავლა დევნილების რაოდენობა. ანუ ჩვენ ყავს დევნილები, რომელიც საქართველოში დაიბადა. ჩემზე უმცროსი ხალხი დევნილებად იქნება, ვიცი ეგეთი. სიამდვილეში ის ხალხი, ვინც მართლა დევნილია, ისინი ბევრად ნაკლებნი არიან, ვიდრე ის ხალხი, ვინც ითვლება დევნილად. თარობამ პოლიტიკა მოაწყო და ხალხს უთხრა, თქვენ ყველა დევნილები ხართო, მიუხედავად არანაირი დევნილები არ იყვნენ. და ბინები გეკუთვნითო, დაიწყო კორუფცია, ჩაწყობები, ვიღაცა ვინც მართლა დევნილი იყო, ბინას არ იღებდა და იღებდა სხვა ხალხი, ზოგი ბევრს იღებდა, არაერთ ბინას, რაღაც ფიქტიურ ოჯახებს ქმნიდნენ, რა თქმა უნდა, და საბოლოოში მეტი ბინა მიიღოთ, ეს ყველაფერი მოაწყეს და ამასაც არ იმჩნევ. ანუ ეს რო პრობლემაა, მე ეს ხალხი სპეციალ ზოგი სიღატაკეში წლებს ატარებდა, იმიტომ კი არა რომ არ შეეძლო გამოსულიყო სიღატაკედან, რომ ბინა უნდა მიიღო.